Магазин обитает скадатцема, эким гурчевс, магазин мы сидим квалилу багиоргаце кахварт. Ходило барам чон тус ола за мнишунелования, кари сам карусрул копилях, мы сатуи замазе аравинда обстун тунца ахла сапикралим холодисаре, рагорунда мауарот органос ромелиц кари мостан уртир тобаши гуэтам гуэхмареба. Талисим курнало басада дава де бебзест орет гаванда чон скадатцема шиви саобрепта, чон скит хопс басокски эким офтальмологи тамар гоголазе. Кастенс ромелиц ахла чон и кадатцема стумария, магазин обитает кабатон тамар мадлуба. Кадатцема шимунец или обитатус, витра чон укуэ, витра кит Хозяйки с вами тогда косал барзека, да уйдет твалтендак. А уж робить мы чувствуем смену седемаку. Работать шелахсе не бром. Твалт китхо. Бить я мисир были, что еще удлет тарек. Он телефонист номер захоти шуидиерти. Цхрат цхрат нолрвар ватсра. Та сон китхо бита. Чуяние кими упасу хабс маз. Раньше хаба укое твалс. Кабат он тамер пирорик широ. Да уйд от да гуит храт. Хангу мерд от рада авате беби арсе бобс. Твалис рада авате беби арсе бобс. Да маткан. Лазе гаурцеле були. Ахла ромели да авате беби. Могу сказать, твалис, когда твали, ты там патара органов, маграм дава дебил, дали бебе арсебобс, твалис, маграм арсебобс, про гарцеле були дава дебил, да, арсебобс, и шуети дава дебил, я не знаю, висаблю, талбат, про гарцеле були дава дебил, да. Арис сезон уже дава дебил, арис гарему пакторе, тогда гавшире були, да, зогадат, Адамьянис, а если вы отдыхаете, мы пробуем еще дегать, кому то его дало, дебо разат, салку не сдало, дебо нам шрали туалет синдром, икуя. Арсебоб сасак обреви дало, дебо разат катарахта, икуя. Гарцеле был дало, дебо взяло к саубари. Арсебоб сасеве далиян вераги, да далиян саши дало, дебо румелиц абрмоб с Адамьянис, и сарит глаукома. Мама камшеп тхоаши асак и асак сараукс мишнулова арсебобс тандак олилиц арсебобс нушедзенилиц арсебобс твитон гаукэвели этиологии сану гаук шеуставлели давадеба ромс этиология ну цармушоба ჯერჯერობით არ არის დაუსტებელი ერთ-ერთი მიზეზი მათ შორის გენეტიკაც არის. გლაუკომას გარდა კიდევ რომელია ყველაზე საშიში დაავადება, რომელმაც შეიძლება რომ სიბრმავე გამოიწვიოს და ყველაზე ასე ვთქვათ რისკის ქვეშ რომელი ასაკის ადამიანები არიან ამ დაავადებით? დიახ, გლაუკომის შესახებ მოგახსენეთ, რომ ნუ არ არსებობს ასაკი, შეიძლება იყოს ძალიან ახალგაზრდა, შეიძლება იყოს ბავშვიც და უფრო Упро и чеми гамочислеви дан да чеми практики дан, хотеба упро шедаребит ормуз даац ес гадацилле були асакис пациентеп ши ес дао деба. Мев пикробро ес дао деба, ис еба упро адреа асакши да обралот схвадас хопурмит арис сайртут гавцилле були да. Упро нак, леба упро гуян акцевин урадгебас да, ай тут адамьяни асакши ром шедис, хо ормуз даати да мере, рагац шиши учиндебас, хо адас хо гуари да мачори сибирмави шишиц да, упро акцевс урадгебас туре, мем гавс пациент эби ромлебиц, цаанарми гуар сам ситку истык мамаграм, брмав дебиян да мере модиян чем тан, чем амде. Рачи ехаба глаукомас. Глаукомас кардак идау суха дава дебе, бицерисад да дратундац катаракта, ну аугнишну тромесец про асакши хо. Диах. Идау ра дава дебе, тундац мшрали туалис синдроми про ра дава дебе. Диах, диах. Ай ам синдром зе трогуит хат рамдени месет, вот симптомы бзе цокотера на ирет гамо и хатеба. Эхлаве, джер катаракта зе витку ори ситку итам, мере гадава суха дава дебе. Ეს დაავადება კატარაქტა არის ბროლის შემორება. ძირითადად არის ასაკოვანი დაავადება, ანუ მოხუცებულობით დაავადებად ითვლება, მაგრამ არსებობს თანდაყოლილი კატარაქტაც, არსებობს ახალგაზრდა ასაკში ტრავმული კატარაქტაც. Უფრო ნაკლებად, უფრო გავრცელებული არის ასაკობრივი კატარაქტა, რომელიც 50 წლის ზემოთ ემართება ადამიანს. Эмгурева броли, да, у кайтебам хедолова, да, дгэс сабеднерут арсебобс амис ганкурнеби сашуэлэба, ану хирургию легзит, операциит, хдеба бролис гаданергуа. Хелонури броли чанацулэба, да, хедолоби сагдгэна, эмис дами хедуит, ту схуа даавадеба, царахлав сам даавадебас, да, туалис пскэри намдэна джабтэли икнеба, эмис ме хедуит, хдеба хедолоби сагдгэна. Ну, глаукомас ташедарэбит, эс... Мертия, а себе тоди, им тором хедолови сагдгена хтеба, да,
იშვიათად ბრალდებიან ადამიანები მიუხედავად იმისა, აქაც არსებობს გართულება შემდგომ ოპერაციის შემდგომი ხდება ანთებები, რასაც უვეიტი ქვია. Да, ეს მე აბრმავს ადამიანს რა იქ შეხურცებები და სხვადასხვა რაღაცები. Ну, а давай конкретно мы будем шурстать. А, окей, мишрали туалет синдромზე რა გითხრათ, იმიტომ რომ ეს დაავადებები ძალიან ბევრ რამის მოიცავს და ჩვენ დღეს უბრალოდ ზოგადად რომ მიმოვიხილოთ ეს თვალის დაავადებები, შემდეგ გადაცემაში აუცილებლად მოგვეცემა კიდევ იმის საშუალება, რომ ჩვენ უფრო კონკრეტული რჩევები მივცეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კონკრეტული დაავადების შესახებ. რა შეეხება მშრალი თვალის სინდრომი, რომელსაც 21 საუკუნის დაავადებას უწოდებენ? Да, разговор там с ним. Шрали туалет синдроме намдилат არის საუკუნის პრობლემა. Მithumit es ახალგაზრდა ასაკში, მაგრამ ძალიან ხშირად ასაკსაც აღარ აქვს მნიშვნელობა, არის შედარებით ხანდაზმულ ასაკებშიც ეს დაავადება. Რა ხდება ამ დაავადების ეგრევე თორი სიტყვით მოგახსენებთ, საერთოდ არსებობს кутуто туалет органо არის ერთ-ერთი кутуто სადაც მდებარეობს ჯირკვლები მეიბომის ჯირკვალი ქვია ამ ჯირკვალს და გამოყოფს ცხიმის მაგვარ ნივთიერებას რომელიც ასველებს кутуტოს და აი პოხავს ასე ვიტყოდი და გაპოხილი кутуტო ეხება რქოვანას რქოვანა არის თვალის წინა ნაწილი ყველაზე მგრძნობიარე და ყველაზე აი ტკივილზეც მხედველობაზეც და ყველაფერზეც ეს ორგანო ეს ნაწილი ახდენს გავლენას ნუ მხედველობის ბაზაზე მინდა გითხრათ ხო გაი როდესაც არის მშრალი თვალის სინდრომი ანუ ამ ჯირკვლების ნაკლებობა გამოყოფილი ნივთიერების ნაკლებობა იწვევს ამ გამოშრობას ხო, მიზეზი ეს, მაგრამ ზოგადად 21 საუკუნის ასე ვთქვათ ამ დაავადებასთან ერთად ხომ არ არის დაკავშირებული თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებასთან, თუნდაც კომპიუტერთან შეიძლება კითხვაც იყოს, აი ესენი რამდენად კავშირშია ამ დაავადებასთან? პირდაპირ კავშირშია, მე მინდა გითხრათ, პირდაპირ კავშირშია ნამდვილად, იმიტომ რომ წამოვიდა აი ასაკს გეტყვი დაახლოებით ბავშვი, რომელიც უკვე კომპიუტერს ეჯაჭვება, მიუხედავად იმისა ეხლა დაბადებიდან თითქმის კომპიუტერზე არიან ბავშვები. აი როცა უკვე ბავშვი დამოუკიდებლად ჯდება აი ასაკიდან მოყოლებული, ну, ასაკი განუსაზურელია. კომპიუტერის ხანგრძლივი და ხშირი გამოყენება ერთ-ერთი მიზეზი არის ეს. თვითონ ორგანიზმის მიდრეკილება სიმშრალისაკენ, ანუ აი არის ხალხის კატეგორია, ვინც სითხეს ღებულობს ძალიან ცოტას, ნაკლებს. დღეში ადამიანმა ჩვეულებრივად უნდა მიიღოს დაახლოებით 3 ლიტრი სითხე მაინც. არიან ადამიანები, კვირაში ერთხელ წყალსვავენ, აი არის მე პირადად მე ვარ ერთ-ერთი. მეც ვაწუხებს მშრალი თვალის სინდრომი. ხო, ანუ კომპიუტერი როგორც აღნიშნა, გარემო ფაქტორებს შეხათაშორის ძალიან არ ვიცი რა მოხდა, ვერ ახსნემ იმას გარემო ფაქტორებს, რატო გამოიწვია ეს. და ალბათ საკვებიც გარკვეულად, არ ვიცი, ამასაც და და საკვებზე გადავიდოთ და საკვებზე ვისაუბრებდეთ. მშრალი თვალის სინდრომიც ხომ არ არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ სიმპტომი, ასე ვთქვათ, როდესაც ცრემლიდან უშრება თვალი და რაღაცა ასე ვთქვათ ბრწყინავ და განათებულ ასე ვთქვათ საგნებთან თუ თუნდაც მზიანზეში უჭირთ? დიახ, ზუსტად. დიახ. მზე განათებული ოთახია ის სინათლე პირდაპირ, რომელიც ხვდება თუნდაც ტელევიზორ, თუნდაც კომპიუტერის მონიტორი ხანგრძლივად, აი თვითონ ეგრძნობენ ამას და მერე ანებებენ თავს და ძალიან ხშირად ბავშვებში ხდება ეს. ის ხამენ პირდაპირ ცივწყალს თვალში, აი როგორც დამწვარი გაანელო ცივიწყლით, აი ესეთი ეფექტი აქვს, მაგრამ სასტიკად აკრძალულია და კატეგორიულად ეკრძალება ყველას. ამის გაკეთება მე ურჩევ მშობლებსაც, რომ მიაქციონ თავიანთ შვილებს ამაზე ყურადღება, თვალში წყალი არ შეისხან, არ შეიძლება. აი უბრალოდ დაბანის მერე რომ გამოდიხარ ადამიანი, გძნობ კანის დაჭიმულობას, ასევე ემართება თვალს და მithumetes, როცა მომენტალური შედეგი აქვს, აი ეფექტი აქვს უბრალოდ შესხმულ წყალს, მაგრამ მერე უარესია. ეს ახლის პირობებში მაგალითად რა უნდა გააკეთონ, რას ურჩევდით, ვიდრე ექიმთან მივიდოდნენ? აი რა თუ არსებობს ესეთი შემთხვევები, რომ ჩაის საფენებსაც იდებენ თვალს, ეს რამდენად ეფექტურია? არ არის მიზა შეწონილი. ჩაის საფენების გამოყენება შეიძლება ერთადერთი დაღლილი თვალის მოსახსნელად, დაღლილობის მოსახსნელად, კი ბატონო,
დანარჩენი არაფრისთვის არ შეიძლება ჩაის საფენის გამოყენება. Ოჯახის პირობებში მინდა გითხრათ, მშრალ თვალს ვერაფრით ვერ უშველით. Გარდა იმისა, რომ აი ამას როკეთებენ ბავშვები წყალს ისხავენ. Ექიმთან ვიზიტი აუცილებელი იქნება. Და ამას ჭირდება ხანგრძლივი, ძალიან ხანგრძლივი მკურნალობა. Ეს ერთი კურსის ჩათავებით ძალიან იშვიათი შემთხვევები მაქვს, რომ აი კარგი შედეგი თავდება უფრო. Упро хакзун курналоба ჭირდება თეობით და შეიძლება წლობა. Курналобаში ალბათ ეს медикаментები ძირითადია, წვეთები ძირითადად წვეთები ადგილობრივად. ვიდრე ჩვენ შემდეგ კითხვაზე გადავიდოდი, მე ჩემ მსმენელს და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შეგიძლია დარეკოდ ტელეფონის ნომერზე 571-990-889 და დასვათ კითხვა ჩვენ თვალის დაავადებებზე ვსაუბრობთ. რამდენიმე სიტყვა თქვენ თქვით დასაწყისში, რომ არის დაავადებები, რომელიც გენეტიკურად გადადის, უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, რომელი დაავადებებია გენეტიკური დაავადებები, რამდენად შეიძლება საშიში იყოს ეს? Генетикуру დაავადებების ჯგუფში არის რეფრაქციის ანომალიები, ანუ კონკრეტულად შორსხედულობა, ახლოსხედულობა, ასტიგმატიზმი, აი ეს დაავადებები. გლავკომა არის ერთ-ერთი გენეტიკური დაავადებების ჯგუფში. თითქმის ყველა დაავადება გენეტიკასთან არის დაკავშირებული, მაგრამ პირდაპირ აი მშობლიდან შვილზე გადადის აი ეს დაავადებები. რეფრაქციის ანომალიები, გლავკომები, კიდე არის ასეთი დაავადება, ქუთუთოების დაავადება, რომელსაც ბლეფარიტი ქვია. ჩემი პირადი გამოცდილებიდან და პრაქტიკიდან ძალიან ხშირად მაქვს მაგის შემთხვევები, რომ მშობელი ახსენებს აი მაგას, მაგასაკში მეც მქონდა ეგ დაავადება. და ამდენად ვთვლი, რომ ესეც გენეტიკური დაავადება. ქუთუთოების კიდეების ანთება ეს ალერგიულ დაავადებების ჯგუფშიც არის და პარაზიტული წარმოშობისაც არის. Ну, если ту паразитулия, паразиты შეიძლება არ იყოს генетиკაში, არ ჩავთვალოთ, მაგრამ აი როცა პირდაპირ დაავადება, ეს ძალიან ხშირად ასეთი შემთხვევები მქონია მე. ესეც საკმაოდ გავრცელებული დაავადება, ბლეფარიტი ქვია, ბლეფაროკონიუნქტივიტი, აი ესეთი შიგნით ლორწოვანი გარსანთება და თვითონ ქუთუთოს კიდის ანთება, ესეც ხანგრძლივად სამკურნალო დაავადება არის და აი შედეგი ცოტა გვიან რო ჩანს, ესეთი უფრო ხშირი რეციდივები ახასიათებს, ანუ განმეორებები ამ დაავადებას და ამდენად ხანგრძლივი მკურნალობა ჭირდება ამასაც. ხო, კიდე ზოგადად ასეთი დაავადებების დროს, როდესაც ვიცით, რომ გენეტიკურია, რა უნდა გააკეთოს ადამიანს, რამდენად ასე ვთქვათ, ხშირად უნდა ჩაიტაროს მკურნალობა, ექიმს მიმართოს პროფილაქტიკისთვის და არა მარტო გენეტიკურ დაავადებებზე, ზოგადად რამდენად რეკომენდირებულია, რომ რა პერიოდულობით უნდა მიმართოს ადამიანმა ყოველთვის ექიმს თვალის სამკურნალოდ? ძალიან კარგი კითხვა მომეწონა. ეს დაავადება საერთოდ ნებისმიერი დაავადება, აი დაავადება ესე ჩნდება ხო რაღაცა, არა ჩვეულებრივი რაღაცა ჩნდება ორგანიზმში, ხო, თუნდაც მე ხლა თვალზე მაქვს კონკრეტულად საუბარი. აი გლავკომას დავაბრუნდები, გლავკომის დროს ერთ-ერთი ნიშანი არის აი განათებები სიბნელეში, ან თითქოს ნაპერწკალი გავარდან, აი რაღაცა ელვის დროს რომ არის განათება, აი ესეთ რაღაც ახასიათებს კიდე ესეთი არაჩვეულებრივი ნიშანი ერთ-ერთი, ანთებული ნათურის ირგვლივ ცისარტყელას რგოლი ჩნდება. ესეც არაბუნებრივია და აი მიაქციონ აი ამას ყურადღება, რომ როგორც კი რაღაცა ეგეთ შეამჩნევენ, მიმართონ თვალის ექიმს აუცილებლად. და რაც დროულად იქნება გამოვლენილი ნებისმიერი დაავადება, არა მარტო თვალის, დროულად იქნება აღკვეთილი, რა თქმა უნდა, და ლიკვიდირებული ეს დაავადებები. ახლა გადავინაცვლოთ, ვისაუბროთ იმ ფაქტორებზე ზოგადად, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თვალის ესა თუ ის დაავადება. თქვენ ახსენეთ საკვებიც, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ამბობენ ერთ-ერთ საკვებზე, ასე თევზზე, რომ თევზი ძალიან ეს ასე ვთქვათ ეფექტურია და სასარგებლოა თვალის ჯანმრთელობისათვის. გარდა თევზისა, კიდევ რა საკვებს ურჩევთ თქვენს ჩვენს მსმენელს და მაყურებელს და რა უნდა გაითვალისწინოთ და ზოგადად რამდენად დიდი გავლენის მომხდენია საკვები თვალის ჯანმრთელობაზე? ძალიან კარგია, კარგი კითხვა ესეც.
საკვებსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, საერთოდ ზოგადად კარგი კვება ჯანმრთელობის საწინდარია და მით უმეტეს თვალისთვის. თევზი ნამდვილად ძალიან სასარგებლოა, იმიტომ თევზის ქონის სახით იყიდება კაფსულები თვალისთვის კი არა ზოგადად წამალი არსებობს, რომელიც თვალისთვისაც ძალიან სასარგებლოა. Терзит сасаргеблуа, рцис продуктеби ძალიან сасаргеблуа თვალისთვის, стафило ძალიან сасаргеблуа თვალისთვის, ბოსტნეულიდან ბევრი რამეა сасаргеблуа, и испанахи მაგალითად, картофили, мохашული картофили თავის კანიანა თუ რა თქმა უნდა იყოს უსასუქო ეს картофили. Ай дрохის ღვიძლი ძალიან сасаргеблуа. Да, ესეთი, რა ვიცი. Საკვებსაც მინდა გითხრათ, საკვებსაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ხედელობის. А თუ არის რომელიმე ისეთი საკვები, რაც მით უმეტეს თვალის რომელიმე დაავადების დროს აკრძალულია და არ უნდა მიიღოს ადამიანმა. ასეთან წარე, მჟავიან ესეთი მსგავსი. Ара ესეთი რაღაცა ფაქტურად დაავადებაზეა დამოკიდებული. Არ არსებობს, ახლა უბრალოდ მწარე, ძალიან მჟავე ტკბილის მიღება, დაუშვათ გლავკომის დროს არ შეიძლება, იმიტომ რომ არ შეიძლება რა, როგორ არ შეიძლება, რომ შეზღუდულად შეიძლება. Იმიტომ რომ მაგ საკვების მიღების მერე ადამიანს ფუნებრივად წყურდება წყალი და ბევრ სითხეს ღებულობს და როცა გლავკომა ჩვენ ცოტა გძალავთ სითხის მიღებას დიდი რაოდენობით და ამდენად მაგხრივ თორე სხვა ახლა ესეთი არაფერი. Ძალიან კარგი. ალბათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ბევრს აინტერესებს, დაინტერესებს ეს კითხვა, რაც შეეხება კოსმეტოლოგიას, ვისაც განსაკუთრებით ძალიან უყვარს მაკიაჟი და ყოველდღიურ ცხოვრებაში იყენებს. კოსმეტიკური საშუალებები რამდენად ვნებს თვალს ზოგადად და მით უმეტეს რომელიმე დაავადებების დროს, რომელი თუ არის საერთოდ დასაშვები თუ აკრძალულია კოსმეტიკური საშუალებების გამოყენება. Ზოგადად ახლა თვითონ პიროვნება ადამიანი თუ არის ალერგიული და ეს თვითონ ძალიან კარგად იცის, როცა ალერგიული ადამიანი. Მე მაგალითად აუგზალავდი და ვაიურჩევდი, რომ ნუ ეხმარს ისეთ საშუალებებს, რომელიც უშუალოდ ქუთუთოს უნდა შეეხოს და ლორწოვან გარსთან ახლოს უნდა მივიდეს. Აი ფანქარი მაგალითად, ან ვისაც ტუში თუ რა ვიცი. ნებისმიერი. ხო, ისეთი რაც ალერგიას გამოიწვევს და თუ იცის პიროვნება, რომ ის არის ალერგიული, ზოგადად ალერგიული. აი, არავითარ შემთხვევაში სხვის ნახმარი არ უნდა გამოიყენოს არავინ. საკუთარი დედმამიშვილიც რომ იყოს, იმისიც კი. გამოყენებული სახელები. გამოყენდი ახ. ამასთან ერთადვე ეგეც ეს ყველაფერი ჰიგიენასთან არის დაკავშირებული, გარდა ამ კოსმეტოლოგიური საშუალებებისა, რას ურჩევთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ჰიგიენის დაცვის კუთხით, როგორ უნდა მოიქცნენ, რა უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ თავიანთი თვალები ჯანმრთელი იყოს? ჰიგიენის მხრივ, ну, რა თქმა უნდა, სისუფთავე პირველ რიგში, პირსახოცი, აი მას მე ყოველთვის ვამბობ და რა ვიცი, შეიძლება ზოგს გაუკვირდეს, რომ როგორ შეიძლება თავი საკუთარი არ ქონდეს, მაგრამ ძალიან ბევრია დღეს ერთი საერთო პირსახოცი სარგებლობს. აი პირსახოცია ყველაზე ისეთი რა, რომ აი გადამტანი რაღაცა ინფექციური დაავადებების, ვირუსის გადამტანი და რაღაცა ესეთი. ამიტომ ერთ-ერთი ჰიგიენური მხარე კუთხე ეს არის პირსახოცი საკუთარი. სხვა ახლა ისეთი რა, არა ვიცი. უკვე გადავიდეთ, ასე ვთქვათ, სათვალების დანიშნულებაზე. არსებობს სამკურნალო სათვალეები, რომელსაც რა შემთხვევაში ენიშნება პაციენტს სათვალე და ძალიან საინტერესოა ისიც, რა პერიოდულობით უნდა შეცვალოს სათვალე პაციენტმა, ეს წლების განმავლობაში, თვეები თუ ანუ ამ შემთხვევაში როგორ ხდება? დიახ, სათვალე არის ორი სახის: დამცავი სათვალე და არსებობს რეფრაქციული სათვალე, ანუ მხედველობის გასაუმჯობესებელი სათვალე. დასმუშვა. დიახ. დამცავი სათვალე, ახლა იმას ზუმა არ აქვს და უფრო ხშირად საკუთარი გემოვნებით ირჩევა ეს სათვალე და რა თქმა უნდა ხარისხიანი უნდა იყოს ისიც, ნუ იქნება მთლად უბრალო პლასტმასის, რომელიც უფრო უარესია ვიდრე არ გეკეთოს. ეს რაც შეეხება დამცავ სათვალეებს და რეფრაქციულ სათვალეები, ინიშნება შორსმხედველობის, ახლოსმხედველობის და ასტიგმატიზმის შემთხვევაში.
ეს სათვალე აი შერჩევიდან როცა შეერჩევა პაციენტს სათვალე სამ თვეში უნდა გადამოწმდეს აუცილებლად. ხო და მე წელიწადში ერთხელ მაინც 6 თვეში ერთხელ მაინც უნდა გადამოწმდეს სათვალე ზომის მიხედვით. ამავდროულად შეიცვალოს თუ შესაძლებელია. რა თქმა უნდა, შესაძლებელი უნდა შეიცვალოს. გარდა სამკურნალო სათვალეებისა, ბოლო პერიოდში რაღაცა ასე ვთქვათ, მოდური ტენდენცია არის გამჭვირვალე სათვალეების ახალგაზრდებში, მით უმეტეს. ეს რამდენად კარგია თვალისთვის, როდესაც ან საკუთარი სურვილით ყველანაირი ექიმის ასე ვთქვათ რეკომენდაციის გარეშე დადიან ახალგაზრდები თუნდაც გამჭვირვალე სათვალეების სილამაზისთვის, ეს რამდენად კარგია. ეხლა რომ გითხრა დიდათ სასარგებლო მეთქი არ არის სასარგებლო და არც მე მგონი მავნე ახლა უბრალოდ ქარისგან და სიცივისგან და პირდაპირ თვალში რომ რაღაცა ესეთი არა სასარგებლო თუნდაც ქარი თუნდაც ცივი ჰაერი მოხდეს იცავს მაგისგან მხოლოდ თუ ახლა ეს მე დარწმუნებული ვარ რომ რეფრაქციულ სათვალეს რომ რეფრაქციულ სათვალეს არ ყიდულობს არც ერთი ახალგაზრდა უბრალოდ მე მგონი უბრალოდ შუშაა ანუ პლასტმასი ძალიან ბევრი იყენებს კომპიუტერთან ჯდომის დროს სათვალის ზოგადად გარდა სათვალის თქვენ რას ურჩევდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კომპიუტერთან ურთიერთობის ეს იმიტომ რომ დღეს ნუ თითქმის კი არა 90% უკვე კომპიუტერთან დომას არის მე გეკვირთეთ რაღაცას რომ სათვალე არანაირ დამცავი არ არის კომპიუტერისგან არ იცავს სათვალე დამცავია უფრო მედიკამენტური პრეპარატები, აი ჩასაწვეთებელი წამლები, რომელიც უნდა ეხმარონ ვინც ვისაც სამსახურებრივად სულ კომპიუტერთან აქვს საქმე, ჯდომის პერიოდში დაუშვათ 6 საათი ზის თუ როგორც ზის, ერთ სამჯერ მაინც უნდა ჩაეწვეთოს ის დამატენიანებელი წამალი. ექიმის რჩევით, რა თქმა უნდა. ზოგადად მიზანშეწონილი კომპიუტერთან ჯდომა რამდენი საათი არის თუ ესე არ არის განსაზღვრული? განსაზღვრული არ არის ფაქტიურად, ახლა აქვს ხახს რომ სამსახურებრივია და უნდა თუ უნდა იჯდეს. მაგრამ აი რაღაცა შესვენებები მაინც უნდა კეთდებოდეს შუალედში, ნახევარი საათი მაინც, ერთ საათი მაინც და ამ პერიოდში თუ იქნება საშუალება, აი ზუსტად მაშინ გამოიყენონ ის ჩაის საფენები და დასასვენებლად რა დასამშვიდებლად თვალის ერთადერთი ეს რამდენად სწორია და რამდენად მიღებული არ ვიცი მაგრამ მე ისე გავრცელდა რომ კომპიუტერთან ჯდომის დროს ძალიან სასარგებლოა ყავა ცივი სახით ან მუქი ჩაი ძალიან კარგი. გარდა სათვალის და ძალიან გავრცელებული არის ბოლო პერიოდში ლინზები, ლინზებსაც არამხოლოდ სამკურნალოდ სილამაზისთვისაც იყენებენ. ეს რამდენად კარგი არის თვალის ჯანმრთელობისთვის, რა თქმა უნდა, არასამკურნალოდ გამოყენებული ლინზა. მესმის კოსმეტიკური ლინზებზია საუბარი. ეხლა როცა უნდა ადამიანს რომ ძალიან კარგად გამოიყურებოდეს და რაღაცა იმიჯი შეცვლა სურს, ну დაუშვათ ხა, იმიტომ რომ ეხლა მოიგონეს და ალბათ დასაშვებია. მაგრამ სისტემატური სახე ნამდვილად არ უნდა მისცეს. ჯერ მარტო ისიც აი სამკურნალო ლინზებია, იქაც შესვენებები ჭირდება, იმიტომ რომ მაინც აღიზიანებს რქოვანი ზედაპირს, აი წელანაც მოგახსენეთ, ძალიან გრძნობიარია ეს რქოვანა და აი ვერიტანს რა ესეთ ზედმეტრამეებს. და აუცილებელი, ну, რა თქმა უნდა. აუცილებელია ამ შემთხვევაშიც დამატენიანებელი პრეპარატების ხმარება წვეთების სახით. აუცილებლად უნდა ეხმარონ. ძალიან კარგი. და ეგრეთ წოდებული ძალიან ხშირად არის გავრცელებული ასეთი თვალზე გამონაზარდი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჯიბლიბო. ეს რა იწვევს ჯიბლიბოს? როგორ უნდა იმკურნალონ და ასე ვთქვათ, რამდენად ახდენს შემდეგ იმ შემთხვევაში თუ დროულად არ მიაკითხა ექიმს პაციენტმა და დროულად არ იმკურნალა, რამდენად ახდენს შემდეგ უკვე გავლენას თვალის ჯანმრთელობაზე? ეს ძირითადად ინფექციური ჩირქოვანი დაავადება, რომელიც გარედან ხდება, გარედან იჭრება ეს გამომწვევი მიკრობი და იწვევს ანთებას, კუთუთოს კიდის და მერე ეს ჩაპარკდება და ხდება დაჩირქება იმ ნაწილის, სადაც შეიჭრება. ეს უფრო ხშირად აი რა შემთხვევაში იცით, აი მტვრიანი სამუშაო ვისაც აქვს წიგნებთან ურთიერთობა, იმას თავისი მტვერი აქვს თავისებურად წიგნს და იწვევს ეს ქავილს რაღაც ქუთუთოს კიდის მოფხანოს და შემთხვევით მთლიანობა ირღვევა ქუთუთოს კანის, იქიდან შედის ინფექცია და მე ჩნდება იქ
ჯიჯილი ბოა, ну, ჩიქკროვა, ასე ვთქვათ. Хо, гигиенის დაცვა აუცილებელია, ხელების ხშირი ბანვა. Ту митметес кавили ацухებს აუცილებლად უნდა მიხედოს მაგ კუთხესაც, ну, ჩაიტაროს იმ მხრივაც კურნალობა, რომ ხშირად არ მოიფხანოს და დაუშვათ არ შეეჭრას იქ ინფექცია. Ха сашиში რომ გითხრა დიდაც რაღაც ამხედველობის მხრივ, საში არ არის უბრალოდ არ არის სასურველი და მიზანშეწონილი სახის არეში ჩირკგროვის არსებობა. Იმიტომ რომ ტვინთან ახლოს არის და უფრო აღმავალი ინფექციები ძალიან ხშირია ხოლმე ესეთ შემთხვევებში. მოჭყლეტვა არ შეიძლება ჯიჯილიბოსი, როცა თუ გავიჩნდა ადამიანს აი ნემსი ჩხლეტა და რაღაცა ესეთი რამების გაკეთება არავითარ შემთხვევაში. Შეხება შეიძლება. არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. Аучилебелия мкурнолоба ექიმის რჩევით ექიმის დანიშნულებით. А ჩვენი გადაცემის საათერო დრო უკვე იწურება და ბოლო კითხვას დაგისვან. Ჩვენ თავში ახსენეთ თქვენ რა თვალის სეზონური დაავადებებიც არსებობს და გაზაფხულიც სწორედ ის პერიოდია, რომ ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ საშიში არის ამ კუთხით. კონკრეტულად გაზაფხულზე ამ პერიოდზე რომ გვითხრათ ძირითადად რა დაავადებები იჩენს ხოლმე თავს და როგორ უნდა იმკურნალონ ან რა რჩევებს მისცემდით ჩვენს მსმენელს დამაყურებელს. Эх, эс упро сезонური დაავადებების ჯგუფში შედის ალერგიული დაავადებები. Упро აი გაზაფხულის შემოდგომის პირზე ალერგიული კონიუნქტივიტები, გაზაფხულის კატარი არსებობს ესეთი დაავადება და აი პერიოდში აი ეს რამდენიმე წელია ეპიდემიასავით ვრცელდება ვირუსული დაავადებები. აი ამ პერიოდში რატომაც ალბათ სიცივესთან დაკავშირებული გარემო ფაქტორებთან. Да, ეს ალერგიული კონიუნქტივიტები ნამდვილად ბუნებასთან და გარემოსთან ეგეც ზოგს მზის ალერგია აქვს, ზოგს რაღაცა მცენარეზე, ყვავილზე, აი ესეთი აი ბუმბულზე ალერგია. Ზედა სიმპტომებით ხასიათდება ხოლმე. ქავილი, სიწითლე, წვა, უცხო სხეულის შეგრძნება ესეთი და არის ხშირად არა, მაგრამ შემთხვევები სინათლის შიშით. აი რაღაცა ჭრის თვალსინათლე, იმიტომ რომ ქავილის გამო გაღიზიანებულია ესე რქოვანა და ასეთ შემთხვევაში რა რას ურჩევდით პაციენტებს, ჩვენს მსმენელებს და აი რაღაც ალერგენის დაზუსტებას ურჩევდი, რომ დააზუსტონ ეს წლებით კი არა, მთელი ცხოვრება შეიძლება გაუგრძელდეს ეს პრობლემა ადამიანს, ამიტომ ცუდი არ იქნება თუ დაადგენს ალერგენს. ეს ხდება ცენტრში, თბილისში ალერგოლოგიის ცენტრში და იქ შეიძლება დადგენ ამის. Зогадат мкурнолоба аутсилеблат, а უნდა დატოვონ მკურნალობის гараჟში, იმიტომ რომ ის იწევს ლორწოვანი გარსის, კონიუნქტივის ლორწოვანი გარსის შეშუპებას, მერე გასქელებას, მერე ეს რჩება და ქონია შემთხვევები, რომ საოპერაციოც კი გამხდარა გაზაფხულის კატარის გამო. Მადლობა, დიდი მადლობა. ესე იგი, აუცილებლად ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ასე ვთქვათ, შეჯამების სახით ვეთქვით, რომ აუცილებლად უნდა მიმართონ ხშირად და ხშირი პერიოდულობით ექიმს, რომ უსმინონ ექიმის რჩევებს, ასე რომ ყურადღება მიაქციონ საკვებს, რა თქმა უნდა, გამოიყენონ ასე ვთქვათ ეკონომიურად კოსმეტოლოგიური საშუალებები და რაც მთავარია, ერთ-ერთი კიდევ მთავარი ის არის, რომ ჰიგიენა დაიცვან თვალებთან დაკავშირებით. Мадлоба, мадлобас кетყვით გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ თვალის დაავადებებზე ვსაუბრობდით და როგორც უკვე თავში აღნიშნა, ჩვენ შემდგომ გადაცემებში თითოეულ დაავადებაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ და უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგაცვდით. ჩვენი გადაცემა დღეს დასრულებულია. ჩვენ უკვე ახალი თემით და ახალი სტუმრებით მომავალ კვირაში შევხვდებით. ნახვამდის.